ახალ რეკორდებს ამყარებს. Რომ არა კორონავირუსი, მართველი პარტია წლის პირველ ნახევარში მილიონების ხარჯვას მოასწრებდა, მაგრამ ეპიდემიამ ოცნების მადა 600,000 ლარით შეზღუდა. Სწორედ ამ დენის გაფლანგვა მოასწრეს იანვარ-თებერვალში ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური კლანის წევრებმა და ამ თანხის უდიდესი ნაწილი რესტორნებში, სასტუმროებში და იმ მივლინებებში დაიხარჯა, რომლებსაც ნულოვანი პოლიტიკური შედეგი ჰქონდა. ჩვენმა ჟურნალისტმა გიგლა თუმანიშვილმა შეისწავლა კვლევის მონაცემები და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. გიგლა, ვინ არიან ხარჯვის ლიდერები ამ მონაცემების მიხედვით? Пата, საკმაოდ შთამბეჭდავია ის ციფრი, რომელიც დახარჯა დეპუტატების უმრავლესობის წევრებმა იმ ვოიაჟებში და მივლინებებში და რესტორნებში, რომელიც ამ წლის პირველ ორ თვეში იყო დაგეგმილი და უკვე ჩატარდა, ცხადია ეს მივლინებები. საერთო ჯამში საუბარია 600,000 ლარზე და უნდა აღინიშნოს, რომ ყველაზე უფრო მეტად ლიდერობს არჩილ თალაკვაძე, რომელმაც თითქმის 14,000 ლარი დახარჯა მხოლოდ ერთ მივლინებაში ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტისას. და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ კარგად ცნობილი ტომოს ვოიაჟი ამ თანხებში არ შედის. ოცნების დეპუტატებმა ბევრი არჩიეს რესტორნები, სადაც ახალი წლის ნაბახუსებს კოლეგებთან ერთად გაატარებდნენ. საბოლოოდ არჩევანი ძვირადღირებულ რესტორნებზე გააკეთეს. ოფიციალური დოკუმენტებით დასტურდება, რომ წვეულებები მართველ პარტიას 10,000-ობით ლარი დაუჯდა. მენიუ საგანგებოდ შეარჩიეს და ყველა რესტორანს ყველაზე ძვირიანი შეუკვეთეს, განსაკუთრებული კერძებით და სასმელით. 600,000 ლარამდე დაიხარჯა სამივლინება მომსახურებაში, ისევე როგორც სარესტორნო და სასტუმრო მომსახურებაში. ასევე ძალიან დიდი რაოდენობის თანხები დაიხარჯა, 199,000 ლარზე მეტი დაიხარჯა ამ შემთხვევაში სარესტორნო მომსახურებაში. და საერთო ჯამში 12 ხელშეკრულება გააფორმა სხვადასხვა რესტორანთან იმისათვის, რომ უზრუნველყოფილიყო სარესტორნო მომსახურება. პარლამენტის წევრებისათვის აქ საინტერესოა, რომ თუ გადავხედავთ სიებს, თუ რომელ რესტორნებთან აფორმებს ხელშეკრულებას, საკმაოდ ძვირადღირებული, ცნობილი და ნამდვილად კარგი მომსახურების მქონე რესტორნებს ირჩევს პარლამენტის წევრები. ფლანგვის დეტექტორმა რესტორნებსა და სასტუმროებში დახარჯული საბიუჯეტო თანხების გარდა დაითვალა სამივლინებო ხარჯებიც. ციფრები აქაც შთამბეჭდავია. საერთო ჯამში დეპუტატების ვოიაჟი სახელმწიფო ბიუჯეტს 600,000 ლარი დაუჯდა. კოლოსალური თანხა პირველი კვარტალის მივლინებებს ეხება, თუმცა ერთი მნიშვნელოვანი გარემოებით. პირველი სამი თვის ნაცვლად 900,000 ლარზე მეტის დახარჯვა ორ თვეში მოასწრეს. მივლინებაში ასევე იმყოფებოდნენ გარკვეული დეპუტატები, რომლებიც ცნობილი იყვნენ 2018 წლის მონაცემებით იმით, რომ წლის მანძილზე ერთხელაც არ მოუღიათ ხმა. ანუ შესაბამისად უკავს დეპუტატები, რომლებსაც მიკროფონიც არ ჩაუთავს, ერთი კითხვაც არ დაუსვათ, თუმცა მივლინებაში იმყოფებოდნენ სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა დროს, მათ შორის იმყოფებოდნენ 2020 წლის პირველი სამი თვის განმავლობაშიც და მათ მივლინებებზე დაიხარჯა 11,000 ლარზე მეტი. მივლინებული დეპუტატების სიას ფავორიტები წყავს. მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში არჩილ თალაკვაძის სამივლინებო ხარჯი 14,911 ლარია. პარლამენტის თავმჯდომარეს მცირედით ჩამორჩება სოფიო კილაძის სამივლინებო თანხა და 13,000 ლარს აჭარბებს. საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის ვიზიტი ამავე დელეგაციაში კი 10,420 ლარი დაჯდა. წარმომადგენლობით დელეგაციაში ისეთი დეპუტატებიც იყვნენ, რომელთა ხმა წლიდან წლამდე არავის ესმის და მხოლოდ მაშინ აქტიურობენ, როცა პარტიას მათი მანდატი სჭირდება კენჭისყრის დროს. ის რომ უნდა იხარჯებოდეს გადამხდელის მიერ გადახდილი გადასახადები ხელმომჭირნედ, ამაზე რა თქმა უნდა ჩვენ არ ვდაობთ. უბრალოდ არის შემთხვევები, როდესაც საჭირო არის ქვეყნისთვის, რომ ჩვენ საგარეო მიმართულებით აქტიურად ვიმუშაოთ და ამას ჭირდება გარკვეული აუცილებელი ხარჯები. საბიუჯეტო დანახარჯები მივლინებებსა და რესტორნებში რომ გარდაუვალი იქნება, იციან ოპოზიციაშიც. თუმცა საკუთარი შენიშვნები აქვთ საპარლამენტო უმცირესობის წევრებს. რომან
ცირიძე იმ წვეულებებს იხსენებს, როდესაც უცხოური დელეგაციის წევრების რაოდენობაზე ორმაგად მეტი იყო მასპინძელი, რაც დანახარჯებს კიდევ უფრო ზრდის. ბიუჯეტი ჩადებული არის 100 მილიონზე მეტი, როგორც მივლინებებზე, ასევე წარმომადგენლობით ხარჯებზე. წარმომადგენლობით ხარჯები ვიცით რა არის, ეს არის სტუმარ, რომ ჩამოდის მისი მასპინძლობის ხარჯები, ოღონდ ერთ სტუმარს შემდეგ რესტორანში მიყვება 10 ჩვენი ადგილობრივი, ასე ვთქვათ, ბიუროკრატია. იმ ფულით, რომელიც მივლინებებსა და აი ესე სტუმარ მასპინძლობაში ხარჯება, საქართველოში შესაძლებელია, რომ ერთი რომელიმე დიდი რეგიონი დავაფინანსოთ მთელი წლის განმავლობაში. ფლანგვის დეტექტორის მონაცემები პირველი კვარტლის მხოლოდ იანვარს ფებერვალს ეხება. მოულოდნელმა პანდემიამ, როგორც ჩანს, დეპუტატების სამივლინებო და სარესტორნო ხარჯები შეამცირა. თუმცა კვარტლის ბოლომდე 600,000 ლარი საკმარისი არ იქნებოდა. მით უფრო მაშინ, როდესაც მარტის წვეულებებიც იყო ჩანიშნული. ფინანსური და წინასაარჩევნო თაღლითობა ბიძინა ივანი.